გამარჯობა. ეხლა დღეს გადავწყვიტეთ განვიხილოთ ტესტებზე და მუშაობის პრინციპი, როგორც იცით. მაქსიმალური ქულა არის 60 და როგორ 2 საათი და 40 წუთი. პირველ რიგში გეტყვით, რომ აუცილებლად გაეცანით ყველა ბლოგის ინსტრუქციას. ეხლა ხო გავდივართ ჩვენ ახლა ამას, მაგრამ მაინც უნდა გაეცნოთ, რას გეუბნებიან, როგორ უნდა გააკეთოთ, რა ვიცი, რა მოვათ თავში ახლა ამ ეროვნული გამოცდების ცენტრს და რამე რო არ შეცვალონ, აუცილებლად გაეცანით ხომ ინსტრუქციას. პირველი ბლოგი, როგორც იცით, შედგება და თუ არ იცით, გეცოდინებათ დღეიდან 35 დავალებისგან. ახლა რაღაცა განსაკუთრებულობა არ არის, მარტივი არის იმ მხრივ, რომ ასეთი ტესტები ვიცით, მას აქვს არჩევით ბოლოიანი პასუხები, 4 სავარაუდო პასუხი, აქედან 1 არის სწორი და დანარჩენი 3 არის არასწორი, რა თქმა უნდა, ცვლადი არის და არის ერთქულიანები, ერთი სწორი პასუხი ნიშნავს ერთ ქულას. გახსოვდეთ, რომ აუცილებლად ყველას აკეთებთ, იცით თუ არ იცით, მაინც ეგრეთ წოდებული გარტყმით იქნება, რა ვიცით, მე გავარტყათ. დიდხანს არ ფიქრობთ, არ შეიძლება 3 წუთზე მეტი იფიქროთ თითოეულ ტესტზე, იმიტომ რომ დრო არ გეყოფათ ის 2 საათი და რაღაც წუთები, რაც მივით წეგან წავიკითხეთ, ეს არ გეყოფათ და თუ დიდხანს ვიფიქრებთ. შემდეგ ამას ვაკეთებთ აუცილებლად ჯერ ეგრეთ წოდებულ შავ ფურცელზე და მე გადავაქვს პასუხების ფურცლებზე. პასუხების ფურცლებს თავისი უჯრები მოყვება პასუხისთვის, სადაც როგორც აქაც ინსტრუქციაში არის მითითებული, X ნიშანი უნდა დასვათ. ანუ თუ მაგალითად ვფიქრობ, რომ პირველ შეკითხვაში D არის სწორი, D უჯრაში მივეთითებ აი ამ X. ეხლა უბრალოდ რახან გვაქვს აქ მაინც კიდევ ერთხელ გავაკეთოთ, ეხლა ამაზე დიდი დროის დათმობა არც ღირს, იმიტომ რომ ცნობილი ტესტი არის და აქ ვარჩევთ ერთ-ერთ სავარაუდო პასუხს, ან ხანდახან გამორიცხვის მეთოდიდას, თუ ვიცით მით უმეტეს. აი მაგათ რა უკავშირდება ფარაონ თუთმოს მესამის მოღვაწეობას, ყველა შეკითხვას აუცილებლად, ყველა პასუხს აუცილებლად ვკითხულობთ, იმიტომ რომ შეიძლება შეგვაცდინოს რომელიმე პასუხმა, ამიტომ ყველა უნდა წავიკითხოთ ხოლმე. კიდევ ერთ რაღაცას მიაქცეთ ყურადღება, რომ შესაძლოა ესეთი ალგორითმი იყოს. შესაძლოა დაიწყოს ადვილით და დავიბნეთ, იმიტომ რომ ადვილებია და ვაჟიტია და მე სხვებში უკვე შეცდომები დაუშვათ. ან პირიქით, შესაძლოა ჩვენთვის რთული პირველი შეკითხვა იყოს და ამან დაგვაბნიოს და ვაიმე რა რთული არის, არ უნდა ვიფიქროთ ესე, ზოგი იოლი იქნება, ზოგი ადვილი იქნება. ესე მონაცვლეობით შეიძლება იყოს ეს ყველაფერი, ასე არ არის, ანუ ყველა იოლი ან ყველა ადვილი ვერ იქნება. და ამან ფსიქოლოგიურად არ დაგაბნიოთ. რა უკავშირდება ფარაონ თუთმოს მესამის მოღვაწეობას, თუ გვახსოვს ახლა თუთმოსი ადვილად ვპასუხებთ, იმიტომ რომ თუთმოსის პერიოდი ითვლება ეგვიპტის ზენიტის ხანად, ეგვიპტის ძლიერების ხანად, ეგვიპტის იმპერიის ხანად, ანუ იმის გამო რომ ამ დროს უკვე თვითონ გადადიან დაპყრობებზე აზიაში და მეზობელი აზია იყო ხა ეგვიპტის და სადღაც გადავიდნენ პრინციპში და თუ მანამდე ამასგან თავს იკავებდნენ სხვა ხალხებთან ურთიერთობის არ სურდათ და ამიტომ ეხლა უკვე თუთმოსის დროს პირიქით იწყვობენ და სადღაც შუამდინარეთშიც კი გადადიან და უზარმაზარ ტერიტორიაზე იწელება თუთმოსის სახელმწიფო. შესაბამისად დაპასუხი ნილოსის და წითელი ზღვის დამაკავშირებელი არხის გაჭრა და მანამდე არსებული საირიგაციო სისტემის აღდგენა ვერ ჩაჯდება ამ პასუხში, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, უფრო მის იმპერიურ მოღვაწეობას უკავშირდება. ჩემს მინიშნებას ყველაზე ახლოს მინიშნებასთან დგას B ვარიანტი, რა თქმა უნდა, ლაშქრობების მოწყობა აზიაში და ეგვიპტის სამეფოს გავლენის განსაკუთრებული გავრცელება. ანუ B პასუხს ამ შემთხვევაში შემოხაზავთ, იმიტომ რომ B პასუხი არის სწორი. რაც შეეხება დანარჩენ სამხედრო რეფორმის გადარებით ჯარის გაძლიერება და ზღვის ხალხების შემოსევების საბოლოო დააკვეთა, აქ რა უნდა მიმანიშნოს, რომ დაუშვათ თუ გამორიცხავ და არ ვიცი რომ B არის პასუხი, მაშინ ზღვის ხალხებმა შეიძლება მიმანიშნოს, რომ რა უნდა და ზღვის ხალხებს ამ შემთხვევაში ეგვიპტეში. ნუბიაში ოქროს საბადოების აღმოჩენის შემდეგ სახელმწიფოს ეკონომიკის გაძლიერება და ახალი დედაქალაქის თემების მშენებლობა, ასევე მიმანიშნებს, რომ ეს არ არის მასთან დაკავშირებული და თუ გამორიცხვის მეთოდი მივადგები და თუ ვიცი, რა თქმა უნდა B-ს ადვილადვე შემოხაზავ. ეხლა ასეთი დანარჩენიც აღარ გავჩერდები. ეს იყო პირველი ბლოგი და შედგება 35 შეკითხვისგან და შემდეგ არის 36 დავალება, რუკა, აქაც რა თქმა უნდა ვნახავთ ინსტრუქციას, გავეცნობით რამე ხო არ შეცვალეს და უკვე გადავდივარ რუკაზე. პირველი რასაც ვაკეთებ რუკაზე, აუცილებლად უნდა დავაკვირდე რუკას შევხედო ხა თავიდან კერ შევისწავლო ბლომად და ღრმად, მაგრამ შევხედავ და ასევე პირობით აღნიშვნებს დავაკვირდები და თუ ვიცი ახლა მე ეს პერიოდი ოდნავ მაინც არ არსებობს რომ არ მივხვდე რომ ეს არის თამარის ეპოქა, უკვე შეკითხების გარეშეც უნდა მივხვდეთ რომ ამ ხელა ტერიტორიებზე გადაჭიმული თამარის დროს იყო
რუკის ფორმით და რუკის ცნობადობით, ამიტომ რუკებზე დარჩენილ დროშიც სანამ გამოსთამო კიდევ იმუშავეთ ხოლმე რომ იცნოთ რუკები ადვილად, რუკა თვითონ გაკითხებს თავის თავს და ჩვენ აქ დავინახავთ რომ მართლაც წაგაკითხებს თავის თავს რუკა თვითონ გეტყვის როგორ უნდა მოიქცე, რამდენიმე შეკითხვა და თუ ფორმამ ფართმა არ მიმახვედრა წლებმაც უნდა მიმახვედროს, რომ ამ საუკუნეში ყოველ შემთხვევაში თამარი მეფობდა, რომელსაც ჩვენ ახლა რუკაზე ვხედავთ და მისი ცნობილი ნიშნავანი ბრძოლის წლებიც კი არის აქვე გამოსახული, გადაჯვარადინებული ისრით, ეს რომ ბრძოლის ადგილი არის, პირობით აღნიშნავში გიწერია, რომ აი ესეთი გადაჯვარადინებული ხმლები, თუ რა ქვია მას, ხანჯლები ბრძოლის ადგილს მიუთითებს. ისრები ბრძოლის მიმართულებას მიუთითებს, მაგალითად შავი ის არის უწერია კიდეც რომ საქართველოს ჯარის მიმართულება არის, დანარჩენებს უწერიათ რომ აბუბაქრის ჯარის გადაადგილებისა და რუქნადინის ჯარის გადაადგილების მიმართულება არის. ამანაც ბევრი რამე შეიძლება მიმახვედროს, მაგალითად აბუბაქრის ჯარის გადაადგილება ეს ფერი ხო და ამოსული არის მწვანე ფერის ტერიტორიიდან და შემოსული არის აი აქ ადგილზე და თუ 1194 წელი არაფერს მიმნიშნებელია, მაშინ აბუბაქრმა შეიძლება გამახსენოს რომ შამქორთან თამარსა და აბუბაქრის ბრძოლა ქონათ და დამარცხდა და წვეტილი ისრით უკან დაბრუნება ნიშნავს რომ დამარცხდა და უკან დაბრუნდა. მწვანე ფერს რუქნადინი აწერია და რუქნადინმა შეიძლება მიმანიშნოს უკვე რომ თუ თქვა წლები არ ვიცი რომ რუქნადინი რუმის სულთანი იყო, ერთ-ერთი ძლიერი, აქ წერია ხო რუქნადინის ჯარის გადაადგილების მიმართულება და ესე იგი უნდა მიმანიშნოს რომ ეს ბასიანის ბრძოლა უნდა იყოს. უკვე პირველი შთაბეჭდილების ბრძოლა ლაპარაკობ თუ რაღაცა პატარა მინიშნებები და კავშირი მაქვს ამ მოვლენასთან და რუქნადინი თქვა ვისი თუ არ ვიცით რომელი სახელმწიფოს მმართველი იყო, ისე მაინც შეიძლება გვახსოვდეს რომ ეს იყო კაცი, რომელიც შემოიჭრა საქართველოში და სადაც დიდი მარცხი აგემა თამარ მეფემ ბასიანთან ბრძოლაში. ეხლა გადავდივართ შეკითხვაზე, საქართველოს რომელი მეფის მმართველობის პერიოდი არის ასახული რუკაზე? უკვე პრინციპში უპასუხეთ, თუ არ ცველოდებოდით, რომ ეს არის თამარის, მაგრამ თუ ის მინიშნებები, რაზეც მე ვილაპარაკე, არაფერს არ მაძლევს და ჩემს არაფერი არ არის, მაშინ იქნებ თვითონ ვარიანტებმა მომცეს საშუალება, იმიტომ რომ ვარიანტებიც ბევრი ინფორმაციის შემცველი არის. დავით აღმაშენებელი დროს ვიცით რომ ის 1125 წელს გარდაიცვალა და ალბათ და თუ არ ვიცით, უნდა ვიცოდეთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ის მაინც უნდა ვიცოდეთ რომ ის მე-11-მე-12 საუკუნეების მიჯნაზე იყო. გიორგი ბრწყინვალე საერთოდ მონღოლების ხად იყო, რაზე ელაპარაკი და რუსუდანი იყო თამარის ქალიშვილი. და ესეც იყო კი ბატონო მე-13 საუკუნეში, მაგრამ ასეთ წარმატებებით ის არ ყოფილა, ამიტომ აქ შემოხაზავ, რა თქმა უნდა, სწორი პასუხი არის B, ანუ თამარი. ეს არის ის, რაც გარკვეულ ცოდნას მოითხოვს. ეს ჯერ არ მისულად იმ შეკითხვამდე, როდესაც თვითონ პასუხობს რუკა მეთქი რო გითხარით. რა ეწოდებოდა ლურჯი ფერით აღნიშნულ სახელმწიფოს, რომლის ჯარით საქართველოში, დავპატარავთ, საქართველოს ლაშქარმა დაამარცხა, შეგვიძლია უკვე შევხედოთ ვარიანტებს, მაგრამ მაინც რუკას ჯობია ხოლმე შევხედოთ და ვიკონტაქტოთ რუკასთან. წეგან ამაზე უკვე ვილაპარაკე მე და ნახეთ ლურჯი ფერიდან მოდის მწვანე ისარი. მწვანე ისარს აწერია რომ ეს ყოფილა რუქნადინის ჯარის გადაადგილების მიმართულება, ხო, აგერ გვიწერია, რუქნადინის ჯარის გადაადგილების მიმართულება. ნახეთ მარცხენა მხარეს წერია ისრით და მიმართულება, ანუ ჯერ შემოიჭრა 1202 წელს, ანუ ისარზე დაწერილი თარიღი ნიშნავს, რომ ამ წელს შემოიჭრა, აქ უბრძოლიათ, ბრძოლის ადგილია ეს აღმართლა წეგან გითხარით, რომ ეს არის ბასიანი. იქიდან შავი ფერი ქართულ ჯარს აღნიშნავს, ესე იგი ქართული ჯარი შემოსულა და მათ შორის მომხდარა აქ ბრძოლა და რახან უკან დახეული არის წვეტილი ხაზი, ესე იგი რუკით უკვე უნდა მივხვდეთ, რომ დამარცხდა. და ვინ დამარცხდა ამ ბრძოლაში? რუქნადინი. რუქნადინი მისი მმართველი იყო, ლურჯი სახელმწიფოსიო. და ლურჯი სახელმწიფოს თუ ვიცი ხო კარგი რომ ეს რუმის სასულთნო იყო, თუ არა და ვარიანტებს კიდევ ერთხელ დავაკვირდებით, რომ რამეში დამეხმაროს. უნდა დამეხმაროს ფატიმიანთა სასულთნო იმ გაგებით, რომ აქ მათი ტერიტორია და თან ამ პერიოდში არ იყო. ოსმალეთი ჯერ შექმნილია უბრალოდ ასეთ დონეზე, რომ შეებრძოლოს თამარს, არ არსებობს ოსმალეთის სახელმწიფო, ცოტა გვიან შეიქმნა ის ზედაც, როგორც იმპერია ოფიციალურად. ბიზანტიის იმპერია კი არის ამ დროს, მაგრამ შესუსტებული არის, ამიტომ ხაზავთ რუქნადინის სამშობლოდ, რა თქმა უნდა, რომის სასულთნოს. შემდეგ შეკითხვა არის, რუკის მიხედვით რომელი სახელმწიფოს დაარსებაში მიიღო მონაწილეობა საქართველოს ლაშქარმაო. ნახეთ ჩამოთვლილი აქაც 4 ვარიანტი, მაგრამ დავაკვირდებით პირობით აღნიშვნას. პირობით აღნიშვნაში ნახეთ ყვითელი ფერით წერია
საქართველოს ხელშეწყობით დაარსებული პოლიტიკური ერთეულიო. ანუ ამ რუკაზე, რომელიც ყვითელ ფერში არისო, ის საქართველოს ხელშეწყობით დაარსდაო და ასეთი არის ეს ერთი ადგილი, ნახეთ, ყვითელი ფერი, სადაც ხედავთ ქალაქებს, სინოპი, კოტიორა, კერასუნდი, ტრაპიზონი და თუ ისე არ მახსოვს ისტორიულად, რასაც აქ მეკითხებიან თამარის ლაშქარმა, რომელიც სახელმწიფო დაარსა, იქნებ ქალაქმა რომელიმე მომცის მინიშნება. სინოპის სახელმწიფო არ არსებულა, კოტიორას, კერასუნდის ცალკე არსებობდა ტრაპიზონის სახელმწიფო. და ტრაპიზონის იმპერია რომ დაარსა თამარმა, სწორედ ტრაპიზონიდან გამომდინარე ქვია ეს სახელი და ეხლა ვნახოთ ჩამონათვალში არის თუ არა ეს და თუ არის, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გაგვიხარდეს რომ ყოფილა და რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ მაინც თქვენ ხო ესე იფიქრეთ მუშაობის პერიოდში და გვიწერია კილიკის სომეხთა სამეფო, კი ბატონო, გვიწერია ბოლოში ტრაპიზონის იმპერია. თუმცა თუ ამანაც არაფერი არ მომცა, იქნებ მომცეს იმა, რომ კილიკის სომეხთა სამეფო ამ ტერიტორიაზე ვერ იქნებოდა, ნიკეის იმპერია საერთოდ მცირე აზიის კიდევ უფრო დასავლეთით მცირე აზიის დასავლეთით არის უფრო პონტოს სამეფო ამ დროს უკვე აღარ არსებობდა როგორც სამეფო და ტრაპიზონის იმპერიას რა თქმა უნდა შემოვხაზავთ და ეს იქნება სწორი პასუხი. ახლა მეოთხე შეკითხვა ნახეთ რუკის მიხედვით რომელი ტომი არ იყო საქართველოს დამოკიდებულიო. როგორც უკვე გითხარით, ესგან აქ გვაქვს ზოგიერთი შეკითხვა, რომელიც თვითონ რუკა გაგცემს პასუხს, სულ არ ვიცოდეთ. ახლა როგორ გაგცემს პასუხს, ჯერ დავაკვირდეთ, რომ აქ ყურადღება ექცევა არ იყოს. ნახეთ, ხაზი აქვს გასმული არ იყო. ამას მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, რომ არ შეგეშალოთ იყოში. ესე იგი, აქედან რომელიღაცა 3 იყო საქართველოსზე დამოკიდებული და 1 რომელიღაცა არ იყო საქართველოსზე დამოკიდებული. საქართველოსზე დამოკიდებული ტომები, ნახეთ როგორი ნიშნით არის აღნიშნული, აი, ესე იგი, რაღაც ვარდისფერი ხაზებით. ეხლა დავაკვირდეთ რუკაზე სად არის ეს. ნახეთ, ჩრდილოეთით არის. და ამ ვარდისფერი ხაზებში ჩაწერილი არის ლეკები, დურძუკები, ოსები. აქ ამ შეკითხვაშიც, ხო, რომლები არ იყოვო, ჩვენ გვიწერია ლეკები, ოსები, დურძუკები, ყივჩაღები. როგორც დავინახეთ, ეს პირველი 3 ლეკები, ოსები, დურძუკები, ხო, არიან აღნიშნული ამ ვარდისფერ ხაზებიან ტერიტორიაზე. დამოკიდებული ყოფილა ეს 3. მაგრამ ყივჩაღები თეთრად არის, არაფერს დამოკიდებულში არ არის აღნიშნული, ანუ როგორც აქ იყო მითითებული, აი აქ არ არის აღნიშნული და ესე იგი, რა თქმა უნდა, ესენი ყოფილან ყივჩაღები. ანუ რუკამ მიპასუხა, რომ ეს ხალხი ყოფილა თურმე ყივჩაღები და ამიტომ რა თქმა უნდა შემოვხაზავთ აქ D ვარიანტს, ანუ ყივჩაღებს. აი დაინახეთ რუკამ გითხრა. შემდეგი შეკითხვა 36.5 პრინციპში ისევ რუკა გვეუბნება ამაზე პასუხობს და რატომ? რუკის მიხედვით ვასალური პოლიტიკური ერთეულების ტერიტორიაზე მდებარე რომელი ქალაქი აიღო საქართველოს ჯარმა? ვასალური პოლიტიკური ერთეულების ტერიტორიაზე. ეხლა დავუბრუნდები რუკას და ნახავ, რომელია ნეტ ეს ვასალური პოლიტიკური ერთეულები. ნახეთ, საქართველოს ვასალური პოლიტიკური ერთეულები ყოფილა ღია ვარდისფერი თუ მუქი თუ რა ვიცი რაც არის ეს ფერი, ამ ფერით გამოსახული, აი ნახეთ, საქართველოს ვასალური პოლიტიკური ერთეულები, ხო? ეს ფერი ხო არის? ხო არ ვწდები, არ ვწდები, რა თქმა უნდა არ გატყუებთ, რატომ უნდა მოვკატყუოთ რამე თქვენთან, რას გერჩით? პირიქით მინდა რომ ყველაფერი კარგად გაიგოთ და ეხლა დავაკვირდები ამ რუკაზე ამ ფერს, ნახეთ? აი ეს ფერი, კარნუ ქალაქი, ერზინკა, არტაში, შამახია, ყველა არის თუმე ვასალური ტერიტორია, დარუბანდი, მაგრამ ამ ტერიტორიაზე, ამ რუკაზე ჩვენ ხედავთ ასევე სხვა აღებულ ქალაქებს, ხო, კოტიორა, კერასუნდი, ტრაპიზონი, მწვანე, საიდან ვიცი რომ აღებულია, ნახეთ, მწვანე ფერის დროშა ნიშნავს აღებულ ქალაქებს. სადაც კი ესე იგი ეს დროშები არის აღმართული, ყველგან არის აღებული ქალაქები, მაგრამ ტრაპიზონი არის ყვითელ ფერში, კერასუნდი და ასე შემდეგ. ეს არ არის ვასალურ ტერიტორიაზე აღებული ქალაქი. ნახეთ ასევე აქ თქვათ მაგალითად ესენი თავრიზი და ასე შემდეგ, ესეც აღებულია, მაგრამ არა ვასალურის. ვასალური როგორც ვიცით, არის მხოლოდ ეს ვარდისფერი. ამიტომ ამ ვარდისფერში აღებულ ქალაქებიდან მხოლოდ ერთი ქალაქი ჩანს აღებული 1209 წელს ქართული ისრის მიერ, ქართული ჯარის მიერ არჭეში. ხო, აი ეს არის. ეხლა ჩამონათვალში არის ეს ქალაქები, ნახოთ აბა არის თუ არ არის, რა თქმა უნდა იყოს, მაგრამ მე ისე რიტორიკულად ვსვამ შეკითხვას. და ჩვენ ხედავთ, რომ კი ბატონო, ჩამონათვალში არის ვასალური პოლიტიკური ერთეულების ტერიტორიაზე აღებული ქალაქებიდან არჭეში A ვარიანტი და შემოხაზავ, რა თქმა უნდა, აქვს, აქაც მიპასუხა რუკამ. თვითონ გამცა რუკამ პასუხი. 36.6-იც რუკის მიხედვით არის პასუხი. რომელი ქალაქის აღებით დასრულდა თბილისიდან წამოწყებული ბოლო ლაშქრობაო, ჩამოთვლილი არის სინოპი, გორგანი, არდევილი, მარდი, მაგრამ კიდევ ერთხელ კი არა რუკას უნდა დაუბრუნდეთ აუცილებლად თბილისიდან წამოსული. ახლა ნახოთ თბილისი. ნახეთ, აი თბილისი.
თბილისიდან თქვენ ხედავთ, რომ სულ ორი ლაშქრობაა წარმოსული. ერთი 1115 წელს და წეგავ თქვი აქვს შამქორის ბრძოლა რომ მოხდა აბუბაქრის ლაშქართან და მერე 1210 წელს. ბოლო რომელია რა თქმა უნდა 1210, იმიტომ რომ 1195 წელს მერე იყო 1210. წამოვიდა ახლა ეს ლაშქარი, გამოუვლია საქართველოს აუღლიათ მარანდი. მაგრამ ბოლოს არა, იმიტომ რომ მე კიდე აგრძელებს ლაშქარი და თავრიზი აიღო. შემდეგ გააგრძელა 1210 წელს მიანი აიღო, შემდეგ ზენჯანი, ყაზვინი, შემდეგ გამოაგრძელა აქეთ და მოვიდა კასპიის ზღვის სამხრეთ აღმოსავლეთის წარმოიდგინეთ სამხრეთ აღმოსავლეთს მოაღწია და აქ აიღო გორგანი და მის მერე აღარ არის ლაშქრობა გაგრძელებული. ესე იგი ბოლო ლაშქრობა 1210 წელს არის და ბოლო აღებული ქალაქი გორგანია. ხო თვითონ რუკამ გითხრათ აგერ მე ხوار გეუბნებით არაფერს კაცო. ჩემი ბრალი ხო არ არის გითხრათ რუკამ გიპასუხა ჩემო კარგო რომ აი ეს არისო რა და ნახე ხა ჩამონათვალში გორგანია წეღანო ქონდათ ეხლა კიდე გექნებათო და ეს არის სწორი პასუხი და ეს შემოხაზეთო და ნახეთ აგერ გვაქვს ვარიანტი გორგანი და ესე იგი შემოხაზავთ გორგანს. აი ესეა სამი შეკითხვა თვითონ გიპასუხა სამი შეკითხვაზე თვითონ გაქცა რუკამ პასუხი, მაგარი ბიჭი ეს რუკა სხვათა შორის თქვენ ბედნიერები ხართ რომ მეორე წელი არის რაც არჩევით ბოლოიანი პასუხები აქვს რუკასაც, ადრე მარტო თვითონ შეკითხვა იყო. ესეა ყველაფერი კარგად იქნება. რუკასი წავიმეცედინოთ, ცოტა კომფორტის ზონიდან გამოვიდეთ, ცოტა თავს ძალი დავატანოთ, ცოტა მე მომისმინეთ, ცოტა თქვენ თავს მოусმინეთ და ყველაფერი კარგად იქნება. დღეისთვის ამას დავამთავრებთ, და შემდეგში უკვე გადავალთ იმ 37 ბლოგზე. აბა, დროებით.